მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. დღის ყველა სიახლეს BMG-ს გუნდთან ერთად ნინო ტაბატაძე წარმოგიდგენთ. ეგრეთ წოდებული რუსული კანონის პირველი ეფექტები უკვე სახეზეა. კანონის მიღების შემდეგ დონორების ნაწილმა საქართველოში პროექტების დაფინანსება შეაჩერა. ორგანიზაციები, რომელთა დაფინანსების ძირითადი წყარო სწორედ დონორული დაფინანსება, გაჩერების რისკის წინაშე დგანან. ზოგიერთი ორგანიზაციის შემთხვევაში პარტნიორებმა პროექტები დროზე ადრე დაასრულეს და ახალი პროექტების დაფინანსებაზე უარი თქვეს. რა გავლენა აქვს სამოქალაქო სექტორზე გამჭვირვალობის სახელით მიღებულ სადავო კანონს, რომელიც დღეიდან უკვე ძალაშია? ელენე გოგბერაშვილი მოგვასმენინებს არასამთავრობო სექტორის ხმას. ელენე, გისმენთ. ნინო, მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები ღიად ამბობენ, რომ გააგრძელებენ სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერას რუსული კანონის მიღების შემდეგ, სანამ საქართველოს მთავრობა კანონქვემდებარე აქტებს გამოსცემს, ბუნებრივია ბევრი კითხვა და გაურკვევლობა არსებობს, როგორ მოხდება ამ კანონის აღსრულება. ფაქტია ის, რომ კანონის მიღებამ არაერთი პროექტი, რომელიც დონორების მხარდაჭერით სხვადასხვა სექტორებში ხორციელდებოდა, დააპაუზა. ორგანიზაციების ნაწილი ამბობს, რომ დონორები თავს იკავებენ ახალი პროექტების დაფინანსებისგან. Პროექტი, რომელიც დასრულდა, ჰქონდა მოლოდინები, რომ უნდა გაგრძელებულიყო შემოდგომიდან, მაგრამ ჩვენი დონორმა არ იცის, როგორი იქნება ზოგადი გარემო და შესაბამისად ვერ გეგმავს ამ პროექტების გაგრძელებას. და რამდენიმე ესეთი პროექტია, რომელიც პირველ რიგში უნდა მომსახურებოდა გარკვეულად სახელმწიფო ინტერესებს. მაგალითად, მათ შორის ასევე შრომის ინსპექციის გაძლიერებას, მათ შორის ასევე სხვა შეიძლება შრომის და დასაქმების პოლიტიკასთან დაკავშირებულ სახელმწიფო სააგენტოების გაძლიერებას. შესაძლებელი ეს ყოფილიყო, უფრო სწორად ჰქონდა ესეთი პროექტი, რომელიც უნდა ყოფილიყო ორიენტირებული მაგალითად შრომით უფლებების გაურჯობესებაზე და მათ შორის კერძო სექტორთან შეიძლება ყოფილიყო თანამშრომლობა. საკითხებია, რომელიც ცოტათი ძალიან მასშტაბურიც არა, მაგრამ რაღაცა ჩვენი ორგანიზაცია ყოფილი დიდი პროექტები, რომელიც ვერ განხორციელდება და დონორებმა არიციან თავისი მომავალი ამ ქვეყანაში და როგორი იქნება დამოკიდებულება. კი ცდილობენ ისინი, არც ერთი მიმდინარე პროექტი არ შეაჩერონ, მაგრამ სახელმწიფოსთან თანამშრომლობის პროექტები პრაქტიკულად ყველა გადაიხედება და სადამდე მივა არ ვიცით. ერთ-ერთი პროექტი, რომელიც უნდა დასრულებულიყო ხა ოქტომბრის ბოლო ან ნოემბრის შუა რიცხვებში, ესე მათ დაგვირეკეს და გვითხრეს, რომ აგვისტოში, ანუ დაასრულეთ 18 აგვისტომდე. ეხლა მთელი ჩვენი თანამშრომლები არიან გასული რაღაცა ტრენინგები, რომელიც უნდა ჩაგვეტარებინ ერთი დღეს, ერთი კიდე ორი კვირის მე რაღაცა ესეთი გრაფიკით. გვითხრეს, რომ ეხლავე დავასრულო, იმიტომ რომ ზოგს აქვს ზოგდანურ საქმეში შიში, რომ დავუშვათ ეს არ წავიდეს მათი ფული ამ ჯარიმებში და ასე შემდეგ. ის, რომ რუსული კანონის გამო დონორები ახალი პროექტების დაწყებისგან თავს იკავებენ, ამის შესახებ გადაცემა წერტილში ანალიტიკური ცენტრის საერთაშორისო გამოცდილება საქართველოს დამფუძნებელმა მურმან მარგველაშვილმაც ისაუბრა. ამ ორგანიზაციის პარტნიორებს შორის არიან სახელმწიფო უწყებები, ხოლო დონორებს შორისა UNDP, USAID, ევროპის რეკონსტრუქციის ბანკი, ADB, OECD, ევროკომისია და ასე შემდეგ. ზოგიერთი ორგანიზაციის შემთხვევაში პარტნიორებმა პროექტები დროულად დაასრულეს და ახალი პროექტების დაფინანსებაზე უარი თქვეს. კლუბ ფორუმის დირექტორი, რომელიც 10-მდე ორგანიზაციას უწევს მომსახურებას, ამბობს, რომ თითქმის ყველა ეს ორგანიზაცია გაჩერების რისკის წინაშეა. შეჩერდა მიმდინარე პროექტები, ახალი პროექტების დაფინანსება კი აღარც კი განიხილება. ჩვენ გარკვეული პროექტები დაგვიმთავრდა, ახალი პროექტები ძალიან შეზღუდული რაოდენობის არის და მცირე. დონორები მართლა მოლოდინის რეჟიმში არიან, მიმდინარე პროექტებს ამთავრებენ და ახალების დაწყებაზებისგან თავს იკავებენ, რაც არის სავსებით გასაგები. იმიტომ რომ შენ თუ უცხო ძალად გაცხადებენ და ასე შემდეგ, მაშინ სულ იცვლება მიდგომა. ხშირად მაგალითად USAID-ი როგორც ხო ის მუშაობს შუა აზიის ქვეყნებშიცაც, რომელიც ავტორიტარული ქვეყნები არიან ბევრი, მაგრამ ქვეყნებში ამათ მტრად არაცხადებენ. პირიქით, მათ ცდილობენ, რომ ეს დახმარება მიიღონ, გამოიყენონ. ჩვენ შემთხვევაში ხა როცა იმას მტრადაც ხადებ, ხო, და რაღაც დაპირისპირება ხდება მთავრობასთან, ხო, მაშინ ბუნებრივია, რომ აღარ გამოვა ამ პროექტების განხორციელება. პროექტები რაც იყო მაგალითად მიმდინარე თუ უკვე დასრულების სკენ, ძალიან ბევრს ასე ვთქვათ შეუჩერდა და თავს იკავებენ დონორი ორგანიზაციები თავის მხრიდან და ნუ ძალიან ბევრი ისეთი სასიკეთო პროექტი, რომელიც გათვალისწინებული იყო მაგალითად წლების მომავალი წლების განმავლობაში, შეჩერებულია დღეის მდგომარეობით. ფული ეკუთვნით დონორ ორგანიზაციებს და რა თქმა უნდა არავის არ სურს, რომ რაიმე თვალსაზრისით მათ ფინანსებს მაგალითად საფრთხე შეექმნათ. აქედან გამომდინარე ჯერჯერობით თავს იკავებენ რაიმე აი ამ პროექტების
განხორციელებისგან ახლის დაწყებაზე საერთოდ ზედმეტია საუბარი. Არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინშია, რომ იმედი აქვთ, რომ საკონსტიტუციო რუსული კანონის მოქმედებას დროებით მაინც შეაჩერებს. იქიდან გამომდინარე, რომ ისინი გამჭვირვალობის სახელით ინიცირებულ კანონს არ ეთანხმებიან და არ თვლიან, რომ უცხო ძალის ინტერესებს ატარებენ საკუთარ ქვეყანაში, არც აპირებენ შესაბამის რეესტრში დარეგისტრირდნენ. ნინო. მადლობა ელენე, დონორებთან ურთიერთობისას რუსული სტილის კანონის გავლენებზე ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა. Традиция გრძელდება, მთავრობა რთელის დასუბსიდირებას წელსაც აპირებს. პრემიერის თქმით 2024 წელს ურძნის საპროგნოზო მოსავალი დაახლოებით 300,000 ტონა. კომპანია, რომელიც კახეთში 1 კილოგრამ ქაწითელში მინიმუმ ერთ ლარს გადაიხდის, სუბსიდიის სახით 20 თეთრს მიიღებს. როგორ ფასდება ტრადიციული სუბსიდირების პროგრამა ბიზნესის მხრიდან, რა პრობლემებს წარმოშობს ეს პრაქტიკა, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში მთავრობა მიმართავს და როდის დაიწყება რთელი სუბსიდირების პროგრამიდან გამოსვლა? ანუკა ჯოხაძე გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ანუკა, სამბობს ბიზნესი. ნინო, წელს მთავრობა რთული სუბსიდირებაში გასულ წელთან შედარებით 10 მილიონი ლარით მეც 35 მილიონ ლარს დახარჯავს. სუბსიდიას მიიღებს ის კომპანია, რომელიც 2024 წლის რთულის განმავლობაში შეიძენს და გადაამუშავებს კახეთის რეგიონში წეულ არანაკლებ 100 ტონა რქაწითელი შიშის ყურძნის და შესყიდული 1 კილოგრამი ყურძნის სანაცვლოდ ჩამბარებელს გადაუხდის არანაკლებ 1 ლარს. მეღვინეების ნაწილი მიიჩნევს, რომ გაზრდილი მოთხოვნის გათვალისწინებით მთავრობას აქვს შესაძლებლობა რთული სუბსიდირების პროგრამიდან მომდევნო 3-4 წლის განმავლობაში გამოვიდეს და სუბსიდირების მოცულობა შეამცირდეს, როგორც ეს მაგალითად გასულ წელს მოხდა, თუმცა ალბათ წელს საარჩევნო წლის გათვალისწინებით ეს გადაწყვეტილება მთავრობამ არ მიიღო. მეღვინეების ნაწილი თვლის, რომ რთული სუბსიდირება ყურძნის ხარისხზე მოქმედებს, რადგან მევენახეებს აღარ აქვთ მოტივაცია ხარისხენი ყურძენი მოიყვანონ, რადგან ყველა შემთხვევაში სახელმწიფო მას მაინც ჩაიბარებს. ყველამ ვიცით, რომ სუბსიდია არ არის ჯანსაღი პროცესი და მითუმეტეს სუბსიდირება არ ახდენს ხელშეწყობას და მოტივაციას, რომ მევენახემ უკეთესი და მაღალი ხარისხის ყურძენი მოიყვანოს. ჯობია, რომ ხელშეწყობა მოხდეს გაყიდვების არხების, ბაზრების, ასე ვთქვათ, ყველაზე მაღალ მსყიდველობით უნარიან ბაზრებზე მსოფლიო მეღვინეობაში კონცენტრირება, რამაც უნდა პრაქტიკულად ხარისხიანი ყურძენი სასწრაფოდ მთლიანი რეალიზაცია უნდა მოახდინოს. ორი წლის უკან შეიცვალა, როგორც მახსოვს, ტარიფი სუბსიდირების კილოგრამ ყურძენზე 25 თეთრს ღებულობდნენ მანამდე სუბსიდიას, 20 თეთრამდე ჩამოვიდა და იყო გარკვეული გრაფიკი და ვიცით, ეგ უბრალოდ არ არის ესეთი სუსტად გაწერილი დროში, როდის უნდა გამოვიდეს, მაგრამ გარკვეულად მე მაგალითად მოლოდინი მაქვს, რომ ალბათ 6-4 წლიან პერიოდში ეტაპობრივად სუბსიდირების მოცულობა შემცირდება და იქედან გამომდინარე, რომ მოთხოვნაც იზრდება. როგორც ცნობილია, 2024 წლის რთულის პერიოდში კერძო კომპანიების შესყიდვის შემდეგ ბაზარზე დარჩენილ ჭარბ ყურძნის მოსავლის მართვის კომპანია წელსაც შეისყიდეს. ბიუჯეტი ამემართულებით 50 მილიონი ლარია. ხომლის მარნის დამფუძნებელი ამბობს, რომ სუბსიდირების მანკიერი პრაქტიკის გამო მევენახეები გადასულები არიან რაოდენობის ზრდაზე და ყურადღებას ხარისხს აღარ აქცევენ. მისი შეფასებით სახელმწიფო იბარებს ყურძნს, რომელიც სრულიად გამოუსადეგარია. ხომლის მარანში ამბობენ, რომ ჯობია ეთანხმების სახელმწიფომ ქართული ღვინის პოპულარიზაციას მოახმაროს და ამემართულებით არსებული მარკეტინგული ბიუჯეტი გაზარდოს. შეამოწმო რა ყურძნსაც იბარებები. იქედან გამომდინარე უკვე ის ღვინოები. ის ღვინო ან საერთოდ ღებულობთ იქედან ღვინო და სადმიდით. ჩვენ ხომარი ვიცით ამ სუბსიდირებიდან ჩაბარებული ყურძნისგან, შემდეგ რა თანხა დაუბრუნდა სახელმწიფოს, ხო? დაწავიდა ის სითხე, ის ქარხანა ან ან თუ გაყიდა, არა მგონია რომ იქიდან ან ღვინი, ან სპირტი, ან ღვინის საკონიაკე სპირტი, როგორც ამბობენ, რამე გაიგებს რა, იმიტომ ეს არ ყოველად უარყოფის ფუნქციონი, ყოველად გამოწოდა, გამოუშედეგარი ყველაფრისათვის. ეს პირდაპირ დარტყმას ახენებს პირდაპირ. და არც ჩემს შემდეგ ყვა, გიტყვი რომ თანხა იდება ქართული მეღვინეობის განადგურებისთვის.
Мемджи, да, интересно, родис, да, интересно, родис, гамовам, тауроба, срула, твели субсидии, беда, нескит, ход, гресс, соплис, мерунобис, министр, соташам, гесс, таусу, трезец, министр, суси, пасухе, арцел, сакс, изамбопс, ромис, это попривет, мухтеба, да, угога, да, идга, пируали, на биджи, газ, сулцос, родесец, килограмм, урден, за субсидия, отзет, ход, меден, отзет, трам, да, шем, цирта, миси, вегар, мерта, бити, мисту, сроцахам, цепо, зампорми, чаре, вагар, муциус, тавария, ромот, хона, гайзер, до смит, базар, за, да, мети, раудено, бит, хвино, гайхитос, мегуне, пики, таусим, хривам, бобендром, газ, Чаварнили ртвели шемдек целс тетрбутензе магали мотховна икнеба мати прогнозе ту климатуре пиробеби хелис шемцоб икнеба целс сакартвело рекордуле муцулобис мосавлис мигеба шецлипс. Мадлоба Аннука, ртвели сис мзадебис процесса да субсидиребис гавленазе Аннука Чохадзе саупробта. Сакмис курсеки амид дасрулебуле швейцадзе сакмиан амбепс Анна Лапиашвили шеаджамепс нахомдис.